Dann wird Andi sagt mir, dann ins Bett, dann hole ich mir die Sitzschutz mit. Da blieb da jetzt QB, so Male, da denke ich, zwischen Schadern, der war Ruminetschi. Das ist die Championat, die Europäische Championat ist, dann hat es schon kombiniert, Gorisacherin, Golden Gorisacherin, 100 Euro was. Dann wird Arthur Rebule war heute, einem Turnise, schon die Bicevi, da wurde ich mit dem წარმატებებს უსურვებ მე რა ჩვენ გორის გოლდენ კლუბს. ქართული სპორტის ისტორიაში მე ვეთქვიასე თამამად რომ ახალი ფუძველი იზრდება, იმიტომ რომ დაარსდა ძიუდოს კლუბი გოლდენ გორი, რომელიც დაკომპლექტებული იქნება მთლიანად გორელის მოსვენებით. ყველას მოგხსენება კარგად რომ გორში ყოველთვის იყო ძლიერი სპორტსმენების ის თაობები, რომელსაც შეეძლოთ ნაბიჯად მიიღოთ მონაწილეობა გორის სახელით. სხვადასხვა დიდ შეჯიბრებებზე უშუალოდ გორის სახელით რასაკვირველია საუბარი მაქვს საკლუბო შეჯიბრებებზე, თუმცა აქამდე ასეთი კლუბი არ ყოფილა. ეს არის ამ შემთხვევაში უკვე უპრეცედენტო შემთხვევა, ძალიან საინტერესო და კარგი. გოლდენ გორი დაკომპლექტებული იქნება როგორც მონაწილე გორელებით, მე ჩამოგიტვირთ შემადგენლობასაც, რომლებიც ოლიმპიური, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები არიან, საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენები არიან. ესენი არიან ვაჟა მარგველაშვილი, რაშა შავდათუაშვილი, ლუკა მაისურაძე, ბეკა ვინიაშვილი და უშანგი კოკაური. ეს კლუბი მიიღებს მონაწილეობას სხვადასხვა ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებზე. სულ ახლა ხანს, სულ მალე, თუ დეკემბრის თვეში ჩატარდება საერთეთი კლუბების ევროპის ჩემპიონატი, სადაც რუმინეთში, სადაც ეს ჩვენი გორის კლუბიც მიიღებს მონაწილეობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აი ამ პირველი ეს გასვლა ჩვენი კლუბისთვის იქნება წარმატებული და ეს ბიჭები დაგვებრუნდებიან ისეთვე წარმატებულად, როგორც ისინი ყოველთვის აკეთებენ ამას. ეს საშუალებას მისცემს ჩვენ სპორტსმენებს იმ სანაკრებო კარიერის მიღმა კიდევ დიასპარეზონ და წარმოაჩინონ საკუთარი შესაძლებლობები ამ შემთხვევაში. გორის, როგორც სადაც ისინი დაიბადნენ და გაიზარდნენ, სადაც პირველად ასე ვთქვათ, კონდრატ შეხება უშუალოდ ტატამთან და რასაკვირველია, უკვე სამი კვირის შემდგომ, სადაც უკვე მათ მიეცემათ საშუალება, რუმინეთში უკვე გამოვიდნენ და საკუთარი შესაძლებლობები აჩვენონ ასახელონ. მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის გორის კლუბის ჩამოყალიბება. დიდი ხანია გვინდოდა, რომ ჩამოყალიბებულიყო ეს კლუბი, იმიტომ რომ ამის რაც თავარია სპორტსმენები არიან, ისეთი სპორტსმენები, ვისაც შეუძლია, რომ აი ძალიან დიდ ქვეყნებს მოუგონ და ჩვენ ქონდა ყველა ამის შანსი. ჩვენ გორს გვაქვს კლუბი, სადაც ერთი სკოლის ბიჭები